BMG. Մադլոբա ռոմ խարտիրի դան չու են թաներթատ, մոտի ճեր կաղախոտ մոնացեմը բի անդրոյսետույս ռամդեն մանքանաս ագուս կավոլ տեկնիկ ուր դատվալի էր, բար հա պրոցենտ ուրի մա չոն է բերլեմբի կաղուս, իսետի մանքանեպիս ռոմլեմած Հած ուղազեմ նուշնովանի է, անու ստատիստիկ ուրատ, չու են գաղգս խեզտղերով բիտ ինպորմացիարում, ուզատոքս մետ ատասամ մետ մանատոսա տրանսպորտոս աշվալում մամը գայի արը պերիոդում տեկնիկ ուրի ինսպեկտիրը բաքետան այգրձալատ կզեպսեք ադահատ գիլեպա, դա ասև է կանմեորեպետի հետապիս դրոսած բերմա ավտոսատրանսպորտոս աշվանույի Սամուզատխութմենտ պրոցենտիրով մելությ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  Հելի օկտոմբրի դան գելոդեր դա ես արիս ավտոսատրանսպորտո սաշվալով իստուս ռոմ ընտացրավիս մուշամություլով աշիատ գենց Սամիատաս կուբուրսանդի մետրս ան մետրս դա Սամիդանորլի անձրավուս կիվատոնով Շոլո, այի համա ինտերեսեպս դրոմուգ ուղէտ, ռոգուր խթեվա, ռոասի մանքանա, ռոմելից տայի բրակա, ամչուն խովաշի, դա վերգայի առայց խոլապերի, ռոգուր գադադիս մատի մոնացեմ է բի, ռոմ իսին է վեղարվի խիլոտ, կզազե, անու, ես հետ խոբին է պատրուս, ձղոլեպ սարահակտորի թավի, դա ավեղարգապետ ավետում, լեգիտիմացիը, ամելից գզեպսի ամոցոյուս ավտոսատանսպորտոս աշվալովուս տա պատրուս ավտ պրոգրամազեցուտումմա սարեկսացը նումրի շեխանիս շենտեք ավտոմատուրատ խտեղա իդենտիպիկ ծիրը ավտոսատանսպորտոս աշվալովիս պերիոդուլ տեկնիկուր ինսպեկտիրը ավիս տատոստանակավ շիրեմիր, դա չէ սավամիսատ նուկ է, չու են պակտիրը պատրուշ է ուծլիա, ռոմ ռիալուրատ չէ սավամիսատ ծիմ գնատքման դա. Հաչ է եղ է ավտոսատրանսպորտոս աշվալովիս
რაც პირველ ეტაპზე გადაიხადეს და შესაბამისად თუ გამოსწორება მოხდება ხაროზეს, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ავტოსატრანსპორტო საშუალება გავაგზავნოს. Ანუ იდეაში რო 800 მანქანა დააფორმოთ, ანუ ამოვიღოთ ხვარი. ეს უკვე არის ის ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომელთა გადაადგილება გზებზე უკვე შეგვიძლია. მე მაინც მინდა რომ თქვენი შეფასება მოვისმინო, ბევრია თუ ცოტა ეს 800. ამ ეტაპზე რაოდენობას მე ვერ გეტყვით, ანუ ვერ რა თქმა უნდა სასურველია რომ იყოს უფრო ნაკლები და გქონდეს უფრო უკეთესი პარკი ვიდრე დღესდღეობით ჩვენ შეიძლება ანუ სტატისტიკურად ინფორმაცია ანუ ეს მონაცემები უფრო მოიმატებს როცა სუბუქავტო სატრანსპორტო საშუალებებზე გადავალთ. რაც შეეხება სატრანსპორტო და სამგზავრო საშუალებს უფრო მეტი პრობლემები აქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სტატისტიკური მონაცემები, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს ყოველწლიურად საქართველოში 45% არის 20 წელზე მეტი ის ავტოსატრანსპორტო საქმე. გადავიდეთ უკვე იურიდიულ მაქანებზე, ანუ სახელმწიფო უწყებების, ანუ თქვა სხვა იურიდიული პირების კულტურა, რომელიც 1 ივლისიდან ამოქმედება. ჯამში რა მოცულობის ავტოპარკის შემოწმება არის ამ შემთხვევაში? 30000-დან 100000-მდე ავტოსატრანსპორტო საშუალება არის საერთო ჯამში, რომელიც ჩვენ 2019 წლის 1 იანვრამდე უნდა დავფაროთ. ამისთვის რაოდენობას ტესტირების ცენტრების უკვე გაიზარდა, 17 აკრედიტებული ტესტირების ცენტრი გვაქვს, რომელიც მოიცავს 400 და აღნიშნული მათი საერთო სოფჩი ჩართვა მოხდა. კი, ეს დღესდღეობით ხდება ერთიან ელექტრონულ სისტემაში მათი შეყავთ ინფორმაცია ინსპექტირების პროცესთან დაკავშირებით და შესაბამისად ყველა ეს ინფორმაცია თავს იყრის ერთ ფანჯარაში, რაც შეეხება ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს აქვს call center-ი 1484, რომელიც უშუალოდ კონკრეტულად პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირების საკითხებთან დაკავშირებით მუშაობს და ასევე მოსახლეობას მინდა რომ ვთხოვოთ იმ შემთხვევაში თუ რაიმე დამატებითი შეკითხვები ექნებათ ინსპექტირების პროცესის დაწყებამდე 1484 ეს არის ცხელი ხაზი 1484 ცხელი ხაზი ეკონომიკის სამინისტროს ხდა, სადაც შეუძლიათ მიიღოთ ნებისმიერი ინფორმაცია პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირების პროცესთან დაკავშირებით. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ყველანი 12 საათზე ველით პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებას ხوار ყოფილა სააგენტოს წიაღში, რაიმე ტიპის კონსულტაციები იქნება ეს მინისტრი გიორგი ჩერქეზიშვილი დღევანდელი მისი წინამორბედების საიმისოთ, რომ შეცვლილიყო პროფილი იმისი, რასაც ძალიან დიდი ხანია ელოდება საქართველოს და თბილისის მოსახლეობა, გულისხმობს ინსპექტირება ავტოსატრანსპორტო საშუალებებისა, რომელიც უნდა ამოვიდეს ამ ყოლაფრიდან, შეიცვალოს პროფილი, გადავიდეს სხვა უწყებაში, ან რაიმე ესეც ხომ არ ქონია ადგილი. ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით საუბარი არ არის, ანუ პროცესი ჩვეულებრივად გრძელდება ისე. მე მაქვს კიდევ ერთი ბოლო კითხვა, 80 ხაზი და 37 ინსპექტირების ცენტრი. ეს საკმარისია იმისათვის, რომ როცა ყველაზე მეტი მანქანის შემოწმება მოხდება 2019 წლის 1 იანვრიდან, არ იყოს პრობლემები ტრაფიკთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, რომ 2019 წლის 1 იანვრისთვის ჩვენ დამატებით ველოდებით ახალი ხაზების გახსნას, როგორც ცეცით ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროს გამოცხადებული ჰქონდა ინტერესი და გამოხატვა ახალი ხაზების შენებლობასთან დაკავშირებით. სულ საუბარი იყო 51 ხაზის დამატებაზე და ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ ამ სამ ლოტად იყო დაყოფილი, თითოეულ ლოტი მოიცავდა 17 ხაზს და ამ ეტაპზე ყავს გამარჯვებული კომპანია, რომელიც 2019 წლის 1 იანვრამდე უზრუნველყოფს ამ კუთხით ახალი ტესტირების ცენტრების დამატებას, დაიფარება მთლიანად რეგიონალურად მთელი საქართველო და მაღალმთიან რეგიონებში ჩვენ დამატებით გვექნება მომსახურება, ეს იქნება გადასატანი ხაზი, მობილური ხაზი, რომ მაღალმთიან რეგიონებში მაცხოვრებლებისთვის დისკომფორტი არ იყოს, თქვათ გარკვეული მანძილის გავლა. კომპანიაა შეიძლება ესა? კომპანიას ჯერჯერობით ვერ ვასახელებთ, იმიტომ რომ ხელშეკრულება კი, ანუ ხელშეკრულების გაფორმების პროცესში ვარ, შესაბამისად წარმატებები და ნებისმიერი ახალი სტატისტიკით გელოდებით. ყოველთვის საინტერესოა განახლება სტატისტიკის და თქვენთან საუბარი. შალვა ურეათ ყოფილი იყო ჩვენთან ერთად, კოკა-კოლა დავაგემოვნეთ ყავის გემოთი ერთად, ესე ვიცით ვინც ადრიანად მოდის ჩვენთან ერთად და ეკონომიკის სამინისტროს სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა ეზეზეურად მოახერხა.